ქალაქები ამბობენ და წერენ, რომ საათობით უწევთ 112-ის ოპერატორის პასუხის მოლოდინში ლოდინი. რეალურად ფერხდება თუ არა 112-ის მუშაობა ამ რთულ პერიოდში და რა არის გამოსავალი ასეთ დროს? პირველ რიგში მინდა აღვნიშნოთ, რომ პანდემიის ფარგლებში 112-მა განსაკუთრებული როლი შეიძინა. ერთგვარი ფილტრი არის სიმპტომიანი პაციენტების. ესე იგი, რა შემთხვევაში უკავშირდება მოქალაქე 112-ს? პირველ რიგში იმ შემთხვევაში, როდესაც გვაქვს ჩვენ გადაუდებელი დახმარების საჭიროება და უკვე საჭიროება პოლიცია, სასწრაფო სამედიცინო დახმარება, სახანძრო სამშვიდობო ძალები, ან მეორე შემთხვევაში, როდესაც გვაქვს გამოხატული სიმპტომატიკა COVID-თან დაკავშირებით. ესე იგი, მოქალაქე რეკავს, თუ მას აქვს სიმპტომები COVID-თან დაკავშირებით და ამ შემთხვევაში 112-ის ეს ახალი როლი და ფუნქცია იმაში გამოიხატება, რომ ახდენს კლასიფიკაციას ამ ტიპის ინიციატორების. ანუ კონკრეტულად აფასებს თითოეულ მოქალაქეს ჯანდაცვის სამინისტროს მიერ დადგენილი გაიდლაინის მიხედვით, ატარებს გამოკითხვას და განსაზღვრავს, ეს კონკრეტული მოქალაქე მწვავე შემთხვევასთან გვაქვს საქმე თუ ნაკლებად მწვავე. თუ კი მწვავე შემთხვევა არის, ამ შემთხვევაში ეს საქმე გადამისამართდება სასწრაფო სამედიცინო დახმარების ბრიგადაზე. თუ კი ნაკლებად მწვავე შემთხვევა გვაქვს, ეს საქმე გადამისამართდება, რა თქმა უნდა, ოჯახის ექიმის ინსტიტუტზე. ეხლა რაც შეეხება მოლოდინის რეჟიმს. იცით, პანდემიის ფარგლებში აი ნებისმიერი ქვეყნის call center-ს აქტუალურად დაუდგა მოლოდინის პრობლემატიკა. მაგრამ ამ პრობლემატიკის ერთ-ერთი მთავარი გამოწვევი მიზეზი არა მხოლოდ მომატებული მომართვიანობა, არამედ არის არამიზნობრივი ზარები. დიახ. გუშინ შინაგანს გასკულისხმოთ ამ არამიზნობრივ ზარებს. ნახეთ. ესე იგი, მოქალაქეები გვიკავშირდებიან იმ ტიპის საკითხებით, რომელიც არ არის ჩვენი კომპეტენცია. მაგალითად, შეიძლება დღის განმავლობაში ჩვენ გვაქვს 3000 არამიზნობრივი ზარი. ბატონ გიორგი, ძალიან დიდი ბოლოს შევგაწყვეტინებთ. მიახლოებითი სტატისტიკა თუ არსებობს ზოგადად 112-ში დღის განმავლობაში რამდენი ზარი შედის და როგორია ეს მაჩვენებელი ახლა კორონავირუსის პანდემიის პერიოდში? ნახეთ, საშუალოდ ჩვენ დღის განმავლობაში ღებულობდით 12000 ზარი იყო. მაგრამ ნუ პანდემიის ფარგლებში გაზრდილია, რა თქმა უნდა, 18000-მდე არის გაზრდილი ეს რაოდენობა. ანუ ყოველდღიურად 18000 ზარი ფიქსირდება 112-ში, აქედან დაახლოებით 3000 ზარი მინიმუმ არის არამიზნობრივი ხასიათის. ანუ ეს იმ ტიპის ზარებია, როდესაც მოქალაქეს არ ესაჭიროება დახმარება, გადაუდებელი და მას არ აქვს არანაირი სიმპტომატიკა COVID-ის. აქედან გამომდინარე, იმ მოქალაქეს, ვისაც რეალურად ესაჭიროება დახმარება, ხდება საკომუნიკაციო არხების მოცდენა. შესაბამისად არის ამ არამიზნობრივ ზარებში კიდევ ერთი დიდი ჯგუფი, ასე ვთქვათ, ზარების, რომელიც არის საინფორმაციო ტიპის ზარები და მე მინდა კიდევ ერთხელ განმარტო, რომ COVID ინფექციის მართვის პროცესში წერტილოვანი შეზღუდვების და დაშვებების თაობაზე ინფორმაციის მიღება მოქალაქეებს შეუძლიათ სამთავრობო ცხელი ხაზის მეშვეობით, 144-ის მეშვეობით, რომელიც ძალიან ეფექტურად მუშაობს.